Kutaisis parlamentis shenobis tsiris sakhalpaso davalianebis daparvis motkhovnit mushebis saprotesto aktsia gaimarta. Ert-erti dasakmebulis ganzkhadebit mat maisis shemdeg khelpasebi areobiat, ris gamots prestilit samshavebi ar ganaakhles da khelpasebis motkhovnit parlamentis shenobis tsin aktsia gamertes. Adgilze Kutaisis politsiis samartvelosa da sapatrulos tanakshomlebi imqopebian romlebis mushebis tmit mat eubnebian rom aktsiis shesakhab mediis sarmamadgenlebi sakmis kurshi ar chaaqenonda sakhalpaso davalianebas maksimum shabatamde daubaraven. Shenoblobis uprosits dakvirda rom khelpasi 2-3 saatshi იქნება, თუმცა ამ დაპირებას ყოველდღე ვისმენთ, განაცხადა პარლამენტის მშენებლობაზე ერთ-ერთმა დასაქმებულმა. მირიან გორგოძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. ქუთაისიდან მირიან, მოგესალმებით, ვისმენთ. Შენებარე პარლამენტის წინ საპროტესტო აქცია დაახლოებით 1 საათის წინ გაიმართა. სამშენებლო სამუშაოებზე დასაქმებული ადამიანებმა პროტესტი გამოთქვეს კუთვნილი ხელფასის დაგვიანების გამო. მათ უკმაყოფილება გამოხატეს ზოგადად სამუშაო პირობების გამო. ისინი აცხადებენ, რომ დღის განმავლობაში 12 საათი უხდებათ მუშაობა და მათი ანაზღაურება 20 ლარი არის ძალიან მცირე. თუმცა ამ მცირე ანაზღაურების მისაღებად ხშირ შემთხვევაში მათ სირთულეების გადალახვა უხდებათ. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ კომენტარები. დღეს იქნება, ხვალ იქნება, დღეს იქნება, ხვალ იქნება და რასაც ახლა ხალხს ხედავ, ამაზე ამის ნახევარი ხალხი სამსახურში არ დადის. რის გამო, იცი? გზის ფული არ აქვს ელემენტარულად. გზის ფული დადიან ზესტაფონიდან, დადიან იმიდან ხონიდან. Atare aflăm de bare raionul bine, sople bine. Halke da, gziz poli ara, acolo samușovă de moidu halk. Mere, bolos, adgăbi, roga da, hedave, tabezna, moide ben, mize za, tima stron. Și el samușovă de arnav, ca și el zibes pe un om, vedeți, halke ga, ta uis, nu da, ga ușa sa hlepși. Zi, riti varcine, corșuri, nu sa, helpa sverbe, nu te. Magazi, da, nici ce sverbe. Am să-și arăt amedia, mă vira. Da, asta e hazia, sau da, da, fel cam veni are. Da, are să-și arăt amedia, are să. Ის მიმდინარეობისას მუშებთან მოვიდა ქალაქის მერის მოადგილე ირაკლი ჯიქია და საავტომობილო გზების დეპარტამენტის წარმომადგენლები, თუმცა მათ ტერიტორია ისე დატოვეს, რომ რაიმე ტიპის კომენტარი არ გაუკეთებიათ. Same. Da, unde te uiți? Am domeniul, am obținut cel puțin am eu. Am glumele am. Ai, ești cu el la datele lui, ce crezi? Am დროისთვის საპროტესტო აქცია დასრულებულია, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ პარლამენტის შიგნით სამშენებლო სამუშაოები შეჩერებულია. დასაქმებულმა ადამიანებმა, მუშებმა განაცხადეს, რომ ისინი სამუშაოებს არ დაუბრუნდებიან მანამ, სანამ მათი კუთვნილი ხელფასები არ დაირიცხება. Mulțumesc, Kutaisidan, ჩვენი კორესპონდენტი Mirian Gorgodze, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.